Salam ყველას, დღეს ვსურს გესაუბროთ მაკრონის განცხადებასთან დაკავშირებით, როგორც წინა ვიდეოში დავაანონსე. აპირებდა განცხადებას და გუშინ გამოაცხო ეს თავის განცხადება. დაარქვა საგანგებო და რას გულისხმობს მოკლედ. როგორც ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ძლაური სახელმწიფო, თუ არ ჩავთვლით დიდ ბრიტანეთს, მას გააჩნია 290 ერთეული ბირთვული ქობინი და მაკრონს სურს გახდეს ერთპიროვნული ლიდერი გაერთიანებული ევროპის. მას შეგახსენებთ 27 წლამდე საშიშროება არ ემუქრება, თუ თავისინებით არ გადადგა ბუნებრივია საფრანგეთის პრეზიდენტობის პოსტიდან და ამ პერიოდის გამოყენებას აპირებს სრულად. მიეცა საშუალება გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკელები თმობენ სიტუაციას ევრაზიის კონტინენტზე, მას სურს, რომ ამერიკის ლიდერობა ითაოს საფრანგეთის რესპუბლიკამ და კერძოდ მან, როგორც ამ რესპუბლიკის პრეზიდენტმა. ბუნებრივია პარტნიორად მიაჩნია დიდი ბრიტანეთი. გამომდინარე იქიდან ლონდონსაც ამ მოცულობის დაახლოებით ამ მოცულობის ბირთვული ქობინები აქვს და თulis რომ თუ ლონდონთან გარიგდება და ინტერესთა თანხვედრა იქნება, ეს ორი სახელმწიფო შექმნის ბირთვულ ქოლგას მთლიანად ევროპისთვის. გამოწვევებს ელიან ბუნებრივია რუსეთის ფედერაციიდან და თვლიან რომ თუ ეხლა არ გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯები ამ მიმართულებით, ხვალ უკვე დაგვიანებული იქნება. და მოუწოდებს კერძოდ მაკრონი ევროკავშირის ქვეყნების ლიდერებს, რომ დაიწყონ ზრუნვა ევროკავშირის შეიარაღებული ძალების მშენებლობისთვის. და გეგმავს, რომ ინიციატივა გამოიჩინოს და ასე ვთქვათ, უმასპინძლოს ევროქვეყნების გაერთიანებული ჯარების თავარსარდლების შეკრებას უმასპინძლოს. სადაც ალბათ იქნება ბუნებრივია ეს საკითხები განხილული და იქნება ამ ყველაფრის ამ იდეის მატერიალური უზრუნველყოფის საკითხები. გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტობრივად ევროკავშირში ორადორი სახელმწიფოა, რომელიც გარკვეულ წინააღმდეგობას უწევს ამ ევრობიუროკრატიას, ეს არის შეგახსენებთ ბუდაპეშტი და უბრალოდ ესე ვთქვათ სახელმწიფოები ვთქვათ უნგრეთი და სლოვაკეთი, ანუ ფიცო და ორბანი, მაგრამ ეს ორი ქვეყანა ამიც ვერ ქმნის და ალბათ დიდი ალბათობით ხელს ვერ შეუშლის ამ მოძრაობას. შეგახსენებთ, რომ ორბანი ბლოკავს ფინანსურ დახმარებას უკრაინის მიმართულებით და ამის საპირისპიროდ ევროკავშირი ცდილობს, რომ შეიმუშაოს მექანიზმი, რომ უნგრეთის და ასევე სლოვაკეთის ხმისმიცემის გარეშე გაიტანონ უკრაინის დახმარების საკითხი. ალბათ ამას მიაღწევენ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აშკარად უმცირესობაში არიან როგორც ორბანი, ასევე ფიცო. მაკრონის შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? ალბათ უახლოეს მომავალში, როგორც გითხარით, აი ეს თათბირი რო შედგება, თუ კრება, თუ შეკრება ევროკავშირის სახელმწიფოების სამხედრო პირების, პირველი პირების შეკრების შემდეგ, ალბათ უკვე ჩამოაყალიბებენ გეგმას, თუ რა მიმართულები წავლენ და რომელი სახელმწიფო რა ფინანსურ წილობრივ მონაწილეობას მიიღებს აი ამ კამპანიაში. მაკრონს აქვს ამ ყველაფრის შანსი, გამომდინარე იქიდან, რომ მეტნაკლებად ყველაზე გამართული სახელმწიფოა, მისი ენერგეტიკა არის ატომურ ენერგიაზე, განსხვავებით გერმანიისა, რომელიც ფაქტობრივად დანგრეულია და აგრძელებს ამ გრევას. აი ნახოთ ახლა ახალი კანცლერი ნერცი რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რა კუთხით წაიყვანს გერმანიას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით და უახლოეს პერსპექტივაში საფრანგეთი მართლაც არის ლიდერი, ანუ მაკრონს ტყუილა არ აქვს ეს ამბიციები და ვნახოთ რა მოყვება აი ამ განცხადებას.
ეს ალბათ გაირკვევა, როგორც გითხარით, უახლოეს ალბათ 1-2 კვირაში. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ისეთი თემაა, რომ ევროპაში განსხვავებული აზრიც იქნება. და შეიძლება ყველა სახელმწიფოს ლიდერი არ აყვეს ამ განცხადებას, იგივე მაგალითად იტალიის პრემიერ-მინისტრი მელონი. დაველოდოთ, როგორ განვითარდება სიტუაციები. მე აქვე გეტყვით, რომ ტრამპი გეგმავს ზოგადად ევროკავშირზე საპროცენტო ტარიფების გაზდას, ანუ 25-დან 30%-მდე და ეს გამოიწვევს კიდევ ერთხელ დაშორებას თეთრი სახლისა და ევროკავშირის ბიუროკრატიისა. რაც უფრო ეს ორი პოლიტიკური ძალა ერთმანეთს დაშორდება, ბუნებრივია ამითი გარკვეულწილად იხეირებს რუსეთის ფედერაცია. თუ დაუშვათ ცეცხლის შეწყვეტა მით უმეტეს არ მოხერხდა უახლოეს პერიოდში და ეს გაიწელა გარკვეული ვადით, მაგალითად ზაფხულის პერიოდი, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ტემპებით ეხლა რასაც რუსები უტევენ უკრაინას, შესაძლოა ზაფხულის ბოლოს მართლაც დნეპრისპირეთამდე უნდა გავიდნენ. ეს ესეთი ზოგადი მონახაზი და ხა რეზუმე რა შეიძლება დავუშვათ დავარქვათ ამ განცხადებას ან რას უნდა ველოდეთ უпростоრეთ რას უნდა ველოდეთ და გეგმები ესეთია რაც დღესდღეობით ჩანს და მე ჩემი ეჭვები იმასთან დაკავშირებით რომ ევროპულ სახელმწიფოებს მიუხედავად იმისა რომ ფინანსური კრიზისი აქვს მაინც აქვთ რაღაც რესურსი რის იმედიც აქვთ რომ განავითარონ ეს თავიანთი აგრესიული პოლიტიკა რომელსაც ფუთავენ როგორც თავდაცვის პოლიტიკად. რისი ხარჯებით და ვისი ფულით, როგორც არაერთხელ მithქვამს წინა ვიდეოშიც და ადრე პოსტებშიც წერდი, ეს არის გლობალური ლიბერალური, მემარცხენე ლიბერალური მოძრაობის ფულები, რომელიც ყველა გამჭვირვალედ არ არის. და შესაბამისად ამ თახის გამოყენებაზე იქნება ალბათ საუბარი. ეხლა რაც შეეხება საქართველოს, რახან სათაურში საქართველოს ევროპამ აქვს გამოტანილი, ტრადიციულად რას უნდა ველოდეთ. თუ დაუშვათ მაკრონმა მოახერხა ის რომ კონსოლიდაცია მოახდინა და მთელი ევროპა გადავიდა სამხედრო მზადყოფანაზე, გამომდინარე აქედან მთელი მატერიალური რესურსი გადავა ამ მიმართულებით. თუ დაუშვათ მაკრონს არ გამოუვიდა ამ კონსოლიდაციის შეკრება, ან დაუშვათ ევროკავშირის ქვეყნები დაიყო, ან იგივე ლონდონი არ აყვა ამ თამაში, მაშინ გამოდის, რომ ის დაგროვილი რესურსი რაც არის, რაზეც არაერთხელ მithქვამს, ეგრეთ წოდებული დემოკრატების ფული, ის კვლავ მოხმარდება იდეოლოგიურ მხარდაჭერას. რუმინეთში ახლა არეულობაა, გამომდინარე იქიდან, რომ ჯორჯესკუ დააკავეს, შემდეგ დროებით გამოუშვეს, რუსეთის დიპლომატიური წევრები გარკვეული რაოდენობა რუმინეთიდან გაიწვიეს, იქ ალბათ მოლდავეთშიც რაღაცა თემებს კვლავ თანხებს მიაწოდებენ და გაგრძელდება მაშინ ეს ეგრეთ წოდებული soft power-ის მიმართულებით, რბილი ძალის დაფინანსება. შესაბამისად, სამხრეთ კავკასიაც მათ ინტერესთა არეალშია და გაგრძელდება მაშინ ის, რაზეც მე საუბრობ, რომ არ დაგვაუვესდეს, რომ ფონდები არსებობს, ჯერ მარტო სოროსის ფონდი ისევ არსებობს და არსად არ წასულა, უბრალოდ ჯორჯ სოროსის ფუნქცია ალექს სოროსმა შეითავსა შვილმა და საკმაოდ წარმატებით და მოკლედ ამ თახის რეალიზებას უნდა ველოდოთ მაშინ უკვე რბილი ძალის გამოყენებით. ეს არის და ეს არის ახალი გამოწვევა. სანამ უკრაინის ომი არ დასრულდება და ევროპა არ მიიღებს ესე ვთქვათ დასრულებულ სახეს უпростоრად, სანამ არ გაირკვევა ამ დიდ სახელმწიფოებში გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციას შორის, სანამ არ შედგება რაღაცა თავი ხელშეკრულება, სანამ ცეცხლის შეწყვეტაც არ დადგება და არ მივალთ, ესე ვთქვათ, გენერალურ შეთანხმებამდე,
მანამდე ეს საშიშროები მუდამ იქნება. ამიტომ ჩვენ ინტერესია, როგორც ახლა საქართველოს გულისხმობ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე ვსაუბრობ, ჩვენი ანუ საქართველოს ინტერესია, რომ ეს ყველაფერი დროზე მოხდეს. რომ რამე დესტრუქციული ძალებს არ მიეცეს საშუალება კვლავ იაქტიურონ ჩვენს ტერიტორიაზე. დიდი მადლობა და დროებით ნიუსები ბევრი იქნება და შესაბამისად მეც შეძლებ ის დაგვარად ჩემს კომენტარს გავაკეთებ და მე თქვენს გაგიზიარეთ ამ ყველაფერს. აბა დროებით.